ბავშვობა. იცით რა, მე ბავშვობა გავატარე საბჭოთა კავშირის პერიოდში და მაშინ ბიზნესი ესეთ წარმოუდგენელი რამე იყო. მაშინ ან პარტიული ხაზით უნდა წასულიყავი, ან რაღაც სამეურნეო ხაზით. მაგრამ 99 წელში მას მე რა საბჭოთა კავშირი დაინგრა და ეს საქართველოს, არ ნამდვილად საქართველოს თელიანი ყოფილი საბჭოთა კავშირის მოქალაქეები აღმოჩნდნენ ბირის ცხოვრებასთან, გამოჩნდა ბიზნესებიც. აი მაშინ დავიწყეთ ბიზნესზე ფიქრი. პირველი სამსახური. მე დაამთავრე გპი სამშენებლო ფაკულტეტი და მუშაობდი მეორე სამშენებლო ტრესტში. და ფათაშორის გავიმართლა აი ტრესტის მართვის დროს მომიწია მუშაობა და ვაშენებდით გარბაჩოვის აგარაკს მიუსერაშეს არის ლიზავის გვერდზე. ეგ იყო ჩემი პირველი სამსახური. პირველი ნაბიჯები ბიზნესში. ბიზნესში პირველი ნაბიჯები ისე და ისე საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე მე აღმოჩნდი უბრალოდ ვიყავი მშენებელი ინჟინერი და დავიწყე კერძო ჩამოვაყალიბე პატარა კერძო კომპანია და დავიწყე რაღაც პატარ-პატარა რემონტების კეთება, მშენებლობები, პატარა სახლები. ესე დაიწყო ბიზნესი. ეს გაგრძელდა 94 წლამდე და 94 წელში არ ვიცი რაღაცა მოულოდნელად გავამიჩდა ახალი ბიზნესის დამოწყების საშუალება და დამოვიწყე. ეს იყო თუ გახსოვთ იყო ესეთი რესტორანი ევროპა და ის იმ რესტორანი ევროპა მე თვითონვე გავაკეთე და ერთი წელიწადი მე თვითონვე მართავდი და ნუ მითუმეტეს თან დაფუძნებელიც ვიყავ. მას მერე უკვე დავიწყე სხვა ბიზნესებზე ფიქრი და ესე მოვედი საავტომობილო ბიზნესამდე, იმიტომ რომ იმ პერიოდში თბილისში მარტო ორი ბრენდი იყოდნენ, ეს იყო Mercedes-ი და BMW. მეტი არაფერი არ იყოდნენ საერთოდ. კამერი იყო. და მე ვიცოდი Toyota-ს შესახებ და დაუკავშირდი Toyota-ს, ну რაღაც ერთი 5-6 თვის განმავლობაში მქონა ეს მოლაპარაკებები და საბოლოო ჯამში მივიღე დასტური. და იმის მერე აქ ვარ. რთულია დღეს ბიზნესის დაწყება. დღეს ძალიან ძნელია, რომ საწყისი კაპიტალის გარეშე დაიწყო რამე. ეს მაგალითად 99 წლებში ვინაიდან ყამილი იყო ყველაფერი კეთდებოდა და დღეს თითქმის ყველაფერი ყველასფერო დაკავებულია. აქედან გამომდინარე საწყისი კაპიტალი გინდა, რომელიც ძალიან რთულად მოსაპოვებელია დღევანდელი ჩვენი საბანკო პირობების გათვალისწინებით. შემიძლია თქვა, რომ წარმოუდგენელია. სტარტაპზე ფული შოვნა დღეს საქართველოს არის წარმოუდგენელი. ფული ჩემთვის არის? მე თუ მკითხავთ, ფული მეორე ამას წარმოადგენს რა. ფული არის ელემენტარულად შენი განვითარებისთვის აუცილებელი, შენი ოჯახის განვითარებისთვის აუცილებელი. ცხოვრებისთვის არის აუცილებელი. იცით რა, მარტო იდეალებით ვერ ცხოვრებ. დღეს ცოტა რთულია, ფულის გარეშე წარმოუდგენელია ყველაფერი. ჯანმრთელობას ფული ჭირდება, განათლებას ფული ჭირდება, დღეს ყველაფერს ჭირდება ფული. იმედგაცრუება ბიზნესში. იმედგაცრუება მქონია, იცით? პირველი იმედგაცრუება მქონდა 99 წელში. ეს იყო გამოწვეული იმ კორუფციული გაუგებრობების გამო, რაც მაშინ ტრიალებდა საქართველოში. არიცოდი, რას გადაგახდევინებდნენ, როდის, რამდენს, რისთვის, ეგ არიცოდი. და ეგ იყო ყველაზე რთული. კარგი ბიზნესმენის თავი თვისება. მე მაინც ალბათ ვფიქრობ, რომ ადამიანებთან ურთიერთობა. ისეთ რა, თუ გუნდი ყავს კარგი, ბიზნესიც კარგი გამოგდის და გუნდი კარგი ვერ გიყოლება, თუ მათთან კაი ურთიერთობა არ აქვს. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, ადამიანებთან ადამიანური ურთიერთობა არის მთავარი. ვამაყობ. მე ვამაყობ ჩემი მეუღლით, ჩემი შვილებით. მიხარია, რომ აი ოჯახი მაქვს. მიხარია, რომ საქართველოში ვცხოვრობ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს ქვეყანა. ამით ვამაყობ, ჩემი ქვეყნით ვამაყობ. წარმატებისთვის აუცილებელია? წარმატებისთვის საჭირო ისევ და ისევ გეტყვით, რომ ალბათ ყველაზე უფრო არის გამართლება და თუ უფლიდან მოდის, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ბიზნესისთვის მიუღებელია? მიუღებელი მე მგონი არაფერი არ არის. ყველაფერი მიღებულია ბიზნესში. ტყუილის მიღებულია, აი ყველაფერი მიღებულია. თუ რაღაცა ზემატერიალურიდან შევხედავთ, კი რა თქმა უნდა, ბევრი რამე შეიძლება მიუღებელი იყოს, მაგრამ ბიზნესის კანონებიდან გამომდინარე ყველაფერი მიღებულია. თანამშრომლებთან ურთიერთობისას? 18 წელია უკვე მე აი ამ ბიზნესში ვარ და მე ერთი ადამიანი არ გამიშვა სამსახურიდან. მე თქვენ თვითონ განსაზღვრეთ ახლა. ბიზნესი და პოლიტიკა. ბიზნესი და პოლიტიკა მე მგონი კი კავშირშია, რა თქმა უნდა. ერთმანეთთან დაკავშირებულები არიან. პოლიტიკა ბიზნესის გარეშე არაფერი არ არის და ბიზნესი პოლიტიკის გარეშე არაფერი არ არის.
თუ ბიზნესი არ იქნება, პოლიტიკოსებიც არ იქნებიან, ბიუჯეტი არ იქნება, ფული არ იქნება, ნუ ასე შემდეგ. ჩემი სუსტი მხარეა? სუსტრაფი ვარ. ყველაფერი ჩქარა მინდა. ალბათ ეს არ არის კარგი. მეგობრობა ბიზნესში. ბიზნესში, რა თქმა უნდა, არსებობს. რა თქმა უნდა, არსებობს მეგობრობა. და სხვათა შორის ინციტრამ ის კომპანიები, რომლებიც ერთმანეთთან დაკავშირებული არიან კიდე პლუს დამატებით მეგობრული ურთიერთობებით, უფრო წარმატებულები არიან, ვიდრე ისინი, რომლებიც არიან ჩაკეტილები. კონკურენტები ჩემზე ფიქრობენ, რომ მე ისეთი სფერო მაქვს, რომ საავტომობილო ბიზნესში მაგალითად სხვადასხვა ბრენდები ყველა თავისთავად არიან, ყველას თავისი ნიშა აქვს. მაგრამ ნუ რაღაცა 1, 2, 3 კონკურენტი რა თქმა უნდა მყავს. ალბათ ფიქრობენ, რომ როდის ჩავძირავთ, როდის გავაკოტრებთ, რაღაც ეგეც. რისკი ბიზნესში. აუცილებელია, რისკის გარეშე არაფერი არ გამოდის. იცით რა, რისკის გარეშე ბიზნესი არ არის. რისკის გარეშე შეიძლება იყოს რა ვიცი, მწერლობა ან რაღაც ეგეთ. თანაჩენ ყველაფერს რისკი ჭირდება. იგივე ექიმსაც რისკი ჭირდება. თუ არ გარისკავს და არ გააკეთებს ოპერაციას, შეიძლება პაციენტი მოუკვდეს. ასევეა ნებისმიერ ბიზნესში, სპორტში, ყველაფერში. რისკის გარეშე წარმოუდგენელია. რჩევა დამწყებ ბიზნესმენებს. დამწყებმა ბიზნესმენმა უნდა გაითვალისწინოს, რომ ძალიან გაუჭირდება სტარტაპზე იმ თანხების მობილიზება, რომელიც საჭიროა ამა თუ იმ ბიზნესის დასაწყებად. ამიტომ ეს არის მთავარი. აი თუ მაგას მონახავს, მე ძალიან იოლია ყველაფერი. დღეს რომ თავიდან ვიწყებდე ბიზნესს. იცით რაღაცებს შევცვლიდი, იმიტომ რომ რაღაც შეცდომები მქონდა იგივე ამ ბიზნესში. მაგრამ რა თქმა უნდა, ამ გზას გავივლით. მე კვლავ ყოფილი ვარ ამ გზით, რაც გავიარე აქამდე.